Pulis გათეთრების სქემა პროგრეს ბანკიდან სადმიდის კვალი მამუკა ხაზარაძის სკანდალური განცხადება და მთავარი ჟურნალისტური გამოძიების გაგრძელება. Რატომ ვერ ხედავს ამერიკელების ადგილს შავ ზღვაზე ბიძინა ივანიშვილი და რატომ გაუხანგრძლива ინფრასტრუქტურის მინისტრმა ვადა ანაგლის კონსორციუმს. დეტალები მთავარში 12-ზე. მოგესალმებით ეთერშია მთავარი 12-ზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. ივანიშვილი და ფულის გათეთრების საქმე მთავარი არხის ჟურნალისტური გამოძიება ახალი სკანდალის მიზეზი ხდება. ჩვენს მიერ მოპოვებულ დოკუმენტში წერია, რომ გადარიცხვები, რომელიც ფულის გათეთრების კრიტიკულ ნიშნულზე იყო, პროგრეს ბანკმა პანამაში შეასრულა. პანამაში კომპანიებს ფლობს ბიძინა ივანიშვილიც. შესაძლოა ეს სკანდალი სრულიად ახალ მასშტაბზე გავიდეს და დადგინდეს, რომ ივანიშვილის ბანკით არა მხოლოდ ფული თეთრდებოდა, არამედ ბიძინა ივანიშვილი თავად იყო უკანონო ტრანზაქციების მონაწილე და საკუთარი შავი ფულისთვის ლეგალური სახის მიცემას ცდილობდა. ეს უმძიმესი დანაშაულია და 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ამ ხმაურიანი ჟურნალისტური გამოძიების ავტორი მაკა ჩიხლაძე გამოდის კავშირზე მთავარი სტუდიასთან. მაკა, ჩვენს ხელში ძალიან ბევრი დოკუმენტია, რომელიც პროგრეს ბანკს ეხება და უკვე დავიწყეთ ამ დოკუმენტების გაშიფრვა, რაც გინდება პირველადი შემოწმებით. ქეთი გუშინ ჩვენ მაყურებელს მხოლოდ ის მოუყევით, რომ ფულის გათეთრების ფაქტი დასტურდებოდა სწორედ საერთაშორისო აუდიტის მიერ შექმნილ დოკუმენტში. ახლა კი დავიწყეთ დოკუმენტაციის დანარჩენი ნაწილი შესწავლა და ამ დოკუმენტაციის ერთი ნაწილი მაქვს მე ახლა მხოლოდ ხელთ და უკვე ვსწავლობთ იმ კომპანიებს, რომლებიც ამ საეჭვო ტრანზაქციებში იყვნენ შემჩნეული. შემიძლია უკვე დადასტურებულად გითხრათ, რომ აქ რამდენიმე საეჭვო კომპანია ფიქსირდება, მათ შორის არის ტანტი ლიმიტედი, რომელიც როგორც გაირკვა და დოკუმენტებით არის ასევე დადასტურებული გავრილოვის თაღლითობაში და ფულის გათეთრებაში შემჩნეული გავრილოვის რაზვიტიეს წილის მფლობელია, მისი ბანკის მფლობელი, ასევე არის კომპანია ბარი, რომელიც შეპესე ავგანეთთან არის ბმაში და ესეთ დოკუმენტებით არის დადასტურებული და თავის მხრივ შეპესე ავგანეთი არის ტაგანის კრიმინალურ დაჯგუფებასთან კავშირში მყოფი ორგანიზაცია. შეპესე BM ჯორჯია ფიქსირდება, აქ რამდენად გასაკვირიც არ უნდა იყოს, ეს არის ქართული კომპანია და ასევე ნიგერიული კომპანია არის დაფიქსირებული გადარიცხვებისას, რომელიც რატომღაც გახოკიძეზე თბილისში, გახოკიძის ქუჩაზე უნდა მდებარეობდეს. ჩვენ ბუნებრივია ამ საკითხის კვლევასაც ვაგრძელებთ, თუმცა მანამდე ამ ეტაპზე რაც შემიძლია გითხრათ ის, რომ ამ საეჭვო გადარიცხვებში მონაწილე კომპანიების დიდი ნაწილი ამ დროისთვის არის დისკვალიფიცირებული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რამდენიმე კომპანია საერთოდ არ იძებნება. ქეთი ენუქიძე შეაჩერე კორუფციას დამფუძნებელი ჩავწერეთ ამ თემაზე, რომელმაც ეს დოკუმენტაცია ჩვენთან ერთად შეისწავლა და ქეთი ენუქიძე ამბობს, რომ ძალიან დიდი და საფუძვლიანი გონივრული ეჭვი არსებობს იმისა, რომ ამ ყველაფერში ჩართული იყოს თავად ბიძინა ივანიშვილი და ის პროგრეს ბანკში, რომლის 22%-ის წილის მფლობელიც იყო, საკუთარი ფულის გათეთრებითაც ყოფილიყო დაკავებული. ოფშორულ ზონებში რეგისტრირებული კომპანიები მთელი მსოფლიოსთვის თავსატეხს სწორედ იმიტომ წარმოადგენს, რომ აქ არსებობს ძალიან ბევრი კითხვა, იმიტომ რომ ეს არის დაფარული, ჩვენ ეს არ ვიცით. ჩვენი თავსატეხი გვაქვს, ხო, როცა საქართველოში ასეთი მდგომარეობა, როდესაც ამ ბანკთან, ამ კატეგორიის ბანკთან არის დაკავშირებული ქვეყნის ფაქტობრივად პირველი პირი, ბუნებრივია ჩნდება კითხვა, რაში მდგომარეობდა მისი ინტერესი. რატომ შეიძლება რომ არ იყოს ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებული? უკვე ის რომ გავრილოვის ბანკთან არის, გავრილოვთან არის და გავრილოვს უფრო მსხვილი წილი ქონდა სხვათაშორის, ხო? გავრილოვის და ივანიშვილის სახელების ერთად მოხსენიება უკვე თავისთავად არის იმხელა სკანდალი, რომ რომელიმე კომპანიასთან ასოცირება ბიძინა ივანიშვილის აბსოლუტურად ბუნებრივი და ორგანული უნდა იყოს. ყველა ლოგიკის მიხედვით აღნიშნული დოკუმენტაცია უნდა იყოს საქართველოს ეროვნულ ბანკში. ჩვენ ამ თემაზე ჩავწერეთ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გუში, როდესაც ამ ჟურნალისტური გამოძიების სამზადისში ვიყავით, თუმცა მაშინ კობა გვენეტაძემ არ დაადასტურა ამ დოკუმენტების არსებობა ეროვნულ ბანკში. დღეს, როდესაც უკვე ჟურნალისტური გამოძიების შემდეგ ხელახლა დაიწყეს დოკუმენტების კვლევა ეროვნულ ბანკში, უკვე კობა გვენეტაძის მოადგილე გვეუბნება, რომ ეს დოკუმენტაცია ნამდვილად არ ინახება ეროვნულ ბანკში. რაც შეეხება გამოძიებას, არჩილ მესტვირიშვილი ამბობს, რომ გამოძიება დაიწყოს თუ არა, ეს მისი გადასაწყვეტი არ არის. დიახ, სპეციალურად აქ მოსვლამდე მოვიკითხეთ და ჩვენ მსგავსი დოკუმენტი ეროვნულ ბანკში არ გვაქვს, არ ვერ მოვიძიეთ და ჩვენი ინფორმაციით, რაც ამ წუთში გვაქვს, მსგავსი დოკუმენტი ეროვნულ ბანკში არ არსებობს და ჩვენ ამ დოკუმენტის შესახებ ინფორმაცია არ გქონია. პროგრეს ბანკი იყო შესწავლილი 2010 წელს. პერიოდულად ხდება ბანკების შემოწმება, მათ შორის 2015 წელს პროგრეს ბანკმა მოგმართა ჩვენ ლიკვიდაციის თაობაზე და ჩვენ ვიცოდით, რომ მას ბაზრიდან გასვლა სურდა და ეძებდა მყიდველს. სხვა ინფორმაცია არის კონფიდენციალური.
უნდა მოხდეს თუ არა გამოძიება თქვენი პოზიცია მაინტერესებს. გამომდინარე იქიდან რომ გამოდის რომ ეს დოკუმენტები გაქრა და არ არის ეროვნულ ბანკში. უნდა მოხდეს თუ არა გამოძიება ამ საკითხთან. ამას სჭირდება, ანუ ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ეროვნულ ბანკში ეს დოკუმენტები გაქრა, იმიტომ რომ ჩვენთან ეს დოკუმენტები არ ყოფილა. ყველა ნორმალურ ქვეყანაში ასეთი სკანდალური დოკუმენტების გავრცელების შემდეგ ახლა ამ წუთებში უნდა ინიშნებოდეს უკვე საქართველოს პროკურატურაში ბრიფინგი გამოძიების დაწყებასთან დაკავშირებით. ასეთია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელის ეკა გიგაურის პოზიცია. გიგაური თავის მხრივ აპირებს ამ სკანდალური დოკუმენტაციით დაინტერესებას და საკუთარი ანალიზის დადებას, მანამდე კი იმის თქმა შეუძლია მხოლოდ რომ გამოძიება არის აუცილებლად დასაწყები და იმ ფონზე, როდესაც თავად მამუკა ხაზარაძეს ედავებიან 11 წლის წინანდელ ფულის გათეთრებას, აქ გვაქვს აშკარა დოკუმენტები, რომლითაც გამოძიება ნამდვილად უნდა დაინტერესდეს და ეს არის ეთანხება ეს პირს, რომელიც არის ქვეყნის მმართველი. ეს არის, რა თქმა უნდა, ის საქმე, რომლითაც უნდა დაინტერესდეს პროკურატურა, არა მხოლოდ სავარაუდო ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით, არამედ იმ პირთა ქმედებებთან დაკავშირებით, რომლებმაც მიიღეს ეს კონკრეტული ინფორმაცია და ამაზე რეაგირება არ ჰქონიათ. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს საქმე, იმიტომ რომ ქვეყნის რეალური მმართველი არის სავარაუდოდ ამაში ჩართული და ამისად, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სახელმწიფოს მიტაცებაზე და იმაზე, რომ მას აქვს გავლენა საგამოძიებო ორგანოებზე, იმ შემთხვევაში თუ აქედან მათი მხრიდან, საგამოძიებო ორგანოების მხრიდან რეაგირება არ იქნება, ცხადი ეს კიდევ ერთი მაგალითი იქნება და დადასტურება იმისა, რომ ჩვენი სახელმწიფო მის მიერ არის მიტაცებული. რახან ეროვნული ბანკი ამბობს, რომ მათთან არ ინახება ეს დოკუმენტაცია და ინტერესების შემთხვევაში თავად ეროვნულ ბანკსაც და საქართველოს პროკურატურასაც თუ ის გამოძიების დაწყებას გადაწყვეტს, ჩვენ შეგვიძლია მივაწოდოთ ეს დოკუმენტაცია, რომელიც თავის მხრივ შეიძლება იყოს გამოძიების დაწყების საბაბი. მაკაჩიხლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მთავარი არხის ჟურნალისტურმა გამოძიებამ დღეს ყველა პოლიტიკური თემა გადაფარა. ფულის გათეთრების სავარაუდო სქემამ შესაძლო არა მხოლოდ პროგრეს ბანკის, არამედ სახელმწიფო ინსტიტუტების ხელმძღვანელების პასუხისმგებლობის საკითხი დააყენოს დღის წესრიგში. იმ ადამიანებისა, ვინც იცოდა, რომ ივანიშვილის ბანკი ფულს ათეთრებდა, თუმცა ამ დანაშაულზე თვალი დახუჭა, კვალი წაშალა და საქმე მიჩქმალა. პირველი დარტყმის ქვეშ ეროვნული ბანკი დგება, რომელმაც ამ უკანონო ტრანზაქციების შესახებ იცოდა, თუმცა არ დაიწყო და საქმის მასალები პროკურატურას არ გადაუგზავნა. ნათია გოგსაძე, მთავარი არხის პოლიტიკური ჟურნალისტი გვერდება, ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, რას ითხოვენ პოლიტიკოსები? ბიძინა ივანიშვილმა შავ ზღვაში მოკლა ქართული ოცნება, აცხადებს ნიკამელია, რომელიც დღეს პირველად შემოუერთდა პარლამენტის ხდომას. ოპოზიციონერი დეპუტატი ამბობს, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს ამ ფაქტის გამოძიება, მაგრამ არა ამ ხელისუფლების პირობებში, მას შემდეგ, რაც ჩატარდება დემოკრატიული არჩევნები, მოხდება ხელისუფლების ცვლილება და პირდაპირ ეთერში საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის ფარგლებში უნდა დაიკითხოს პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილი და ყველა ის პირი, რომელიც ჩართული იყო ფულის გათეთრების საქმეში და ასევე მონაწილეობდა საქართველოსთვის სტრატეგიული პროექტების დასამარებაში, აცხადებს ნიკამელია. რაც შეეხება უმრავლესობის წევრებს, ისინი ამბობენ, რომ მამუკა ხაზარაძის განცხადებები და არგუმენტები მათთვის არ არის მნიშვნელოვანი. პროგრეს ბანკთან დაკავშირებით კი აცხადებენ, რომ ეს დოკუმენტაცია არის საეჭვო, რომელიც გაასაჯაროვა მთავარმა არხმა. ოპოზიციის სხვა წევრები კი აცხადებენ, რომ მათთვის მნიშვნელოვანია, რომ აუცილებლად დაიწყოს გამოძიება, მაგრამ ქართული ოცნების ოპონენტებს არ აქვთ იმედი, რომ პროკურატურა დროულად და ობიექტურად დაინტერესდება ამ საქმით. ბიძინა ივანიშვილის ხელით რუსეთმა მოახერხა და აისრულა ოცნება, რუსული ოცნება. აისრულა ის ოცნება, რომელიც გულისხმობს უარს ანაკლის სპორტის მშენებლობას. რა გაირკვა საბოლოოდ? გაირკვა ის, რომ ივანიშვილი არა მხოლოდ უზურპატორია, ივანიშვილი არა მხოლოდ დიდრდებოდა კიდევ უფრო ხალხის ხარჯზე უკანასკნელ წლებში, არამედ იყო მუდმივად დაკავებული და არის დარწმუნებული ვარ დაკავებული შავი ფულის რეცხვით. შავი ფულის რეცხვით თავის პარტნიორებთან ერთად, მათ შორის კალაძესთან ერთად. არ ველოდოთ, რომ რაიმე გამოიძიებს ივანიშვილი საკუთარი თავის წინააღმდეგ, სანამ ის არის მართლის სადავეებთან, მაგრამ როგორც კი შეიცვლება ხელისუფლება, აუცილებლად და საჯაროდ მთელი საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომად
უნდა მოხდეს ამ საკითხის გარკვევა პირდაპირ ეთერში მე პირდაპირ გეტყოდით საგამოძიებო კომისიის ფარგლებში. Მაგ პრეტენზია ხელისუფლებასთან, რომელიც იყო ვალდებული, რომ პროცესი ისე წაეყვანა, რომ ანაკლის პროცესზე ჩვენ მქონდა პროგრესი და არა პირდაპირ ჩაშლა. დღეს ანაკლის პროექტი არის ჩაშლის ზღვარზე. გუშინ გავიგეთ დამატებითი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ბიძინა ივანიშვილს გეოპოლიტიკურად არ მოსწონს ანაკლის პროექტი, მას არ მიაჩნია, რომ ამერიკელები უნდა იყვნენ შავ ზღვაში და ეს რო არ იყოს ძალიან ლოგიკური ჯაჭვის ნაწილი, რაც ხდებოდა ანაკლის მიმართ, კიდე შეიძლება არ ზღირდეს თქვათ რაღაცა საუბარი, ვინ ვის რა უთხრა, მაგრამ ძალიან ლოგიკური დაგვირგვინება არის იმ პროცესის, რაც ხდებოდა ანაკლის მიმართ. ამ ხელისუფლების პირობებში არათუ გამოძიება არ იქნება, რა თქმა უნდა, არაფერი არ შეიცვლება, ეს უნდა გვესმოდეს, სწორედ ეს არის მთავარი მიზეზი, რომ ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს არჩევნების გზით და მშვიდობიანად, იმიტომ რომ რაც უფრო დიდი ხანი არიან ეს ადამიანები ხელისუფლებაში, მით უფრო ზიანდება კანონის უზენაესობა, მით უფრო არ დაიკითხება ის დასაკითხია, მით უფრო სასამართლო იქნება დამორჩილებული და მით უფრო ჩავარდება ის პროექტები, რომელიც ჭირდება ჩვენ ქვეყანას. მაიაც კიტიშვილმა გუშინ განაცხადა, რომ კონსორციუმს ვადას მისცემს წლის ფულის გათეთრება არასწორი ტერმინია, ზოგადად შეცდომაში შეყავს საზოგადოება. ძალიან ხშირად ამ ტერმინს უწოდებს სპეკულაციურად იყენებენ, სად იყო შავი ფული, რომ გათეთრებულიყო, თავის кейსი ასე საუბრობენ და კონკრეტული ბრალი მაგალითად ვიცით, ის რომ 17 მილიონი ვიღაცამ გაიტანა ბანკიდან, მე რაღაც ოფშორებში მოხდა ეს თანხა, მე ვალდებულებები არ შესულდა, მე არ დააბრუნეს, ანუ 17 მილიონი სადღაც გაქრა და არ დაბრუნება მოხდა ამ 17 მილიონის და აქ უკანონო შემოსავალს ლეგალიზაციაზე საუბარდა. თუ ვინმე მეტყვის, იქ მეორე შემთხვევაში, რასაც ის ადამიანი საუბრობს, რაში გამოიხატებოდა, ამ შემთხვევაში ხო ვთქვით, რაში გამოიხატებოდა, ბრალდებამ თქვა ეს. იმ შემთხვევაშიც რაღაცა კონკრეტული უნდა თქვას, რომ ცოტა სერიოზულად ვილაპარაკოთ ამ თემაზე. ყუილსაც კი ვერ იფიქრებს ისე, რომ თავისთავი არ დააზიანოს. ესე იგი, ყუილითაც კი, რომელიც გუშინ თქვა. მაგალითად, შავ ზღვაში თითქოს ამერიკელებს რა უნდა თითქოს ვიღაცა ეუბნებოდა. ამითაც თავისას სოციალურ ქსელში წერენ ადამიანები სად იყო ამდენი ხანი, ეხა გაახსენდა, როცა დაჭირდა, ძელი განცხადება ალბათ ნახეთ მაიაც კიტიშვილის. ყველაფერს აკეთებს, რომ ხელი შეუწყოს მათ ამ პროექტის განხორციელებაში. ესეც ფაქტია, რომ სახელმწიფომ გააკეთა იმაზე მეტი, რაც ჰქონდა მას ვალდებულება. ხოლო ხაზარაძემ თავის მხრივ ნაკისრი არც ერთი ვალდებულება არ შეასრულა არც ერთ ეტაპზე. აპირებს თუ რა გამოძიების დაწყებას ხელისუფლება ჯერჯერობით მსგავსი ტიპის თუნდაც პოლიტიკური განცხადებები ჩვენ პარლამენტში ვერ მოვისმინეთ. ფულის გათეთრებაში ბრალდებულმა მამუკა ხაზარაძემ კი გუშინ კიდევ ერთი სკანდალური განცხადება გააკეთა და თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილმა მას უთხრა, რომ შავ ზღვაზე ამერიკელებს არ უნდა ჰქონდეთ ინტერესი და რომ ის გეოპოლიტიკაში ვერ ერკვევა და რეალურად ყველა ის ეჭვი და მოსაზრება, რომ სწორედ რუსული ინტერესის გამო მუხრუჭდებოდა და კონსერვდებოდა ანაკლის პროექტი, ამით კიდევ ერთხელ დაადასტურა. ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მთავარი არხის გასაჯაროებული სკანდალური დოკუმენტების ნამდვილობა ღამის მთავარში დაადასტურა მამუკა ხაზარაძემ. სწორედ ხაზარაძეა ბიზნესმენი, რომელმაც პროგრეს ბანკის აქტივების ნაწილი შეიძინა. ხაზარაძე პირდაპირ ამბობს, რომ მაღალი რეპუტაციის უცხოური კომპანიების მიერ პროგრეს ბანკის შესწავლის შემდეგ დაიდო დასკვნა, რომ გადარიცხვების ნაწილი ფულის გათეთრების კრიტიკულ ნიშნულზე იყო. მაშინ ეს ამბავი იცოდა ეროვნულმა ბანკმაც, რომელმაც დანაშაული დაფარა. ბატონო მამუკა, შეგიძლიათ თორე დაგვიდასტუროთ, რომ მაშინ, როდესაც თქვენ დაიწყეთ პროცედურა პროგრეს ბანკის შეძენასთან დაკავშირებით, შემოწმება პროგრეს ბანკის ჩაატარა უცხოელმა ექსპერტების ჯგუფმა, რომელიც თქვენ ჩამოიყვანეთ საქართველოში. გიდასტურებთ, რომ ესეთი შემოწმება კეთდება მხოლოდ საერთაშორისო აუდიტის მიერ, სახელს ვერ დაგისახელებთ. და შესაბამისად იმ დასკვნის რა თქმა უნდა ძალიან მაღალი რეპუტაციის იმ დასკვნის შესაბამისად TBC ბანკმა გადაწყვიტა რომ რამოდენიმე აქტივს შეიძლება რომ გაკეთდეს რამოდენიმე აქტივთან ესე ვთქვათ შესყიდვა რამოდენიმე აქტივის დანარჩენის მარტივად ვთქვათ ხელისხლება არ შეიძლება. ბატონო მამუკა, შეგიძლიათ ეს ინფორმაცია მე მოვისმინე ესე ვთქვათ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის აბსოლუტურად უსურცხო განცხადება, უნდა ცოდნოდა ეროვნული ბანკის იურიდიულ დეპარტამენტს, შიდა აუდიტის დეპარტამენტს, იმ ხალხს, ვინც ამის ლიკვიდაცია გააკეთა. ეს გადარიცხვები, რომელიც საეჭვო გადარიცხვებია, ამაზე პასუხისმგებლობა პირველ რიგში ეკუთვნის ყველა იმ ადამიანს, ვინც ეს ბანკი ესე უსვათ გააქრო. ეს არის ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, ეს საკითხი უნდა გადაეცეს პროკურატურას და ისეთივე ინტენსივობით, რა ინტენსივობითაც წელიწად ნახევრის განმავლობაში ჩვენ ჯგუფს ამოწმებდა 4 სახელმწიფო უწყება, მათ შორის
ასე ვთქვათ, ბრძნულად რო გამოდის, არ ვიცი, გვარი ფულის მონიტორინგის სამსახურია, რომელიც პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის, საგადასახადო დეპარტამენტი, ესე ვთქვათ, პროკურატურა, აი ესეთი ინტენსივობით ამოიღონ, ამ ფულის, რა თქმა უნდა, ამოიღონ და დაიწყონ გამოძიება. მე არ მჯერა, რომ ესენი პროკურატურა ან იგივე უწყებები რამეს საინტერესოს იტყვიან, მაგრამ ერთხელ სამუდამოდ ამ ქვეყანაში თუ გვინდა რომ ჩვენ ვიცხროთ ნორმალურ ქვეყანაში, შერჩევითი სამართალი ეს დევნა უნდა დამთავრდეს. ხელისუფლებამ უკან დაიხია ანაკლის კონსორციუმს მთავრობამ დოკუმენტაციის წარსადგენად ვადა წლის ბოლომდე მისცა და დროის ახალი ათვლა დაიწყო. მაიაც კიტიშვილი ამბობს, რომ არ მისცემს ოპოზიციას იმის თქმის საშუალებას, რომ პორტის პროექტი ივანიშვილის გუნდმა ჩაშალა. ჯერ კიდევ გუშინ ხელისუფლება მოშლას აანონსებდა, ხელშეკრულების მოშლას აანონსებდა, თუმცა საზოგადოებრივი ვნებათა ღელვის ფონზე ხელისუფლებამ უკან დაიხია. მიხელ სესიაშვილი გამოდის კავშირზე მთავარ არხთან. მიხელ, რა თქვა დღეს მაიაც კიტიშვილმა? დიახ, ბოლო შანსი ასე შეაფასა ინფრასტრუქტურის მინისტრმა მისივე გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ანაკლის კონსორციუმს წლის ბოლომდე მიეცემა დამატებითი ვადა, რათა მათ წარმოადგინონ დეტალური საინვესტიციო განაცხადი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ წარმოუდგენიათ ღრმაწლოვანი პორტის განვითარება. თუმცა ინფრასტრუქტურის მინისტრმა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნა, რომ უკვე დღევანდელი მოცემულობით ინფრასტრუქტურის სამინისტროს და მთავრობას ზოგადად შეუძლია მოშალოს ხელშეკრულება ინვესტორთან და შეუძლია ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობის შესახებ გამოცხადებული საერთაშორისო ტენდერი უკვე დღესვე ჩაშლილად გამოაცხადოს, რადგან როგორც სამინისტროში განმარტავენ, არც ერთი ვალდებულება ინვესტორს წარმოდგენილი არ აქვს, მათ შორის არც 120 მილიონიანი კაპიტალი არის შევსებული სრულად, რაც ინვესტორებს უნდა ჩაედოთ ამ პროექტში და არ არის წარმოდგენილი არც 400 მილიონი დოლარის დაკრედიტებაზე ბანკებთან მიღწეული შეთანხმება, ასევე დამატებით 20 მილიონი დოლარის საბანკო გარანტიები. თუმცა ამის მიუხედავად, როგორც ინფრასტრუქტურის მინისტრი ამბობს, ის ითვალისწინებს პროექტის მნიშვნელობას და აი სწორედ აქედან გამომდინარე დამატებით დროს წლის ბოლომდე აძლევს კონსორციუმს. კონსორციუმმა არ შეასრულა თუ ვერ შეასრულა შუალედური ვადით 15 ოქტომბრის დადგენილი ვალდებულებები, თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენს მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ არ ვისარგებლოთ ჩვენი უფლებით, გავწყვიტოთ ხელშეკრულება და გადავწყვიტოთ, რომ მივცეთ დრო წლის ბოლომდე ანაკლის განვითარების კონსორციუმს, რათა შეასრულოს სრულად ის ვალდებულებები, რაც აქვს აღებული და ნაკისრი საინვესტიციო ხელშეკრულები და წლის ბოლომდე მოახერხოს როგორც საკუთარი კაპიტალის ნაწილში, ასევე ბანკებთან 400 მილიონი დოლარის მოზიდვის ნაწილში საკუთარი ვალდებულება. ამ შემთხვევაში გვესმის პირადად ჩემს მიმართ კონსორციუმის მხრიდანაც ბრალდებები, რომ თითქოს ამერიკული ინვესტორის ასე ვთქვათ, სასარგებლოდ თითქოს გავაგდე ყაზახი ინვესტორი ოთახიდან ამავდროულად უშუალოდ კონსორციუმის დამფუძნებლისგან, ერთ-ერთი დამფუძნებლისგან ბრალდება იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ჩვენ არ გვინდა, რომ ამერიკელები ვიხილოთ ჩასვლაზე, უბრალოდ არათავსებადია ერთმანეთთან და ალბათ მე არ გამოვრიცხავ, რა თქმა უნდა, ასეთი ფაზები, როდესაც მესმის, როგორც არის პოლიტიკური საბოტაჟი, როგორც არის დივერსია და ასეთი ტიპის ბრალდებები, მათ შორის საჯარო ბრალდებები კონსორციუმის მხრიდან, რა თქმა უნდა, მე არ გამოვრიცხავ, რომ ესენი სინამდვილეში ემზადებოდნენ ამ საქმის არბიტრაჟის მიმართ. არის თუ არა ამერიკელების ადგილი შავ ზღვაზე, ჩვენ ეს კითხვა მინისტრს ბუნებრივია დღეს დაუსვით, შეგახსენებთ, სწორედ ასეთი განცხადება გააკეთა ღამის მთავარში სტუმრობისას მამუკა ხაზარაძემ. მაიაც კიტიშვილი ამბობს, რომ არის ამერიკელების ადგილი შავ ზღვაზე და რომ უბრალოდ ადგილი აქვს ანაკლის კონსორციუმის დამფუძნებლების მხრიდან ბრალდებებით მოგერიებას და აცილებას იმ პასუხისმგებლობისგან, იმ ვალდებულებებისგან, რომელიც ამ ინვესტორმა სახელმწიფოს წინაშე უნდა შეასრულოს. ამავე განცხადებასთან დაკავშირებით შეფასებები კეთდება საზოგადოებრივ მოძრაობაში ლელოშიც ჩვენ ვესაუბრეთ კახა კოჟორიძეს, რომელიც ამბობს, რომ არა მხოლოდ ეს განცხადება, არამედ ძალიან ბევრი ტენდენცია ქვეყანაში მიუთითებს იმაზე, რომ ხდება გეოპოლიტიკური კურსის გადანაცვლება და რომ ორიენტირი ხელისუფლებისთვის არის სწორედ რუსეთი და ჩრდილოეთი და რომ მას სრულიად დამაჯერებლად და ბუნებრივად მიაჩნია ის, რომ პრივატულ შეხვედრაზე ბიძინა ივანიშვილი დაინტერესდებოდა ამერიკელების მიზნებით შავი ზღვის რეგიონში და რომ სწორედ ანაკლის სპორტისთვის შექმნილი პრობლემები უკავშირდება სწორედ რუსული გავლენის გაძლიერებას საქართველოში. ქვეყანა არ მიდის დასავლეთით და მიდის ჩრდილოეთით და მას მარტივად ხვდებით, ხო, რაც უფრო
მეტი დრო გადის, უფრო მეტად ცივა. ჩრდილოეთისკენ მივდივარ. არაერთი ექსპერტი საუბრობს იმაზე, რომ რუსეთის ინტერესებში არ შედის საქართველოში ამხელა სტრატეგიული მნიშვნელობის პორტის არსებობა, რომელიც არის არამხოლოდ ეკონომიკური განვითარების ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, არამედ პოლიტიკური უსაფრთხოების შემადგენელს ქმნის. ხელისუფლების ეს პოზიცია მაგონებს იმ დამნაშავის პოზიციას, რომელიც ადამიანს შუბლში დაახლის ტყვიას და მე ავრცელებს თვითმკვლელობის ვერსიას. დიახ, ინფრასტრუქტურის სამინისტრომ დღეს ანაკლის განვითარების კონსორციუმს პრაქტიკულად საჯაროდ უთხრა ის, რომ მათ არც ერთი ვალდებულება შესრულებული არ აქვთ სამინისტროს პოზიციით. თუ როგორ იქნება კონსორციუმის პასუხი აი ამ განცხადებაზე და რა გეგმა აქვთ კონსორციუმის წევრებს წლის ბოლომდე, ამას უკვე მთავარის მომდევნო გამოშვებაში მოგიყვებით. მიხეილ სესიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ივანიშვილმა მითხრა, მოდით გავაშვათ ანაკლიას. ეს განცხადება მამუკა ხაძარაძემ ღამის მთავარში გააკეთა და ქართული ოცნების ლიდერთან მის რეზიდენციაში შემდგარი საუბარი გაიხსენა. ხაძარაძის მტკიცებით მას ივანიშვილმა უთხრა. ციტირებას ვახდენ. შენ ეტყობა გეოპოლიტიკაში ვერ ერკვევი, რა უნდათ ამერიკელებს შავ ზღვაში. მამუკა ხაძარაძის თქმით, მას თავდაპირველად ეგონა, რომ ოცნების ლიდერი ხუმრობდა, თუმცა საბოლოოდ დადგინდა, რომ ეს ასე არ იყო. შევხვდი მის რეზიდენციაში. საუბარი დაიწყო ძალიან მძიმედ, მითხრა რომ იცი რა, ოდი შევეშვათ ანაკლიას. შენ ეტყობა გეოპოლიტიკაში ვერ ერევი. და მე მეუბნება, ვერ ერკვევი. მე ესეთი რაღაცა მითხრა რომ რა უნდათ ამერიკელებს შავ ზღვაში, მე მეგონა რომ რაღაც შაყირთან ხონდა საქმე. რომ მივხვდი რომ ეს იუმორზეც აღარ ხონდა საუბარი და თქვა რომ იცი რა, მე ამ პროექტს იმიტომ დაუჭირე მხარი რომ გიორგი გამაგრებულიყო რაღაცა პრემიერად რო დავნიშნე რომ რაღაც სალაპარაკო ხონოდა ხალხთან და ეხლა მე ფიქრობდი რომ ჩინური კომპანია ან არაო სახელმწიფო ჩინური კომპანია უნდა ყოფილიყო. არ არის 2017 წელს ლაპარაკობ ნიკა. მე დავინახე რომ ერთკაც შეუძლია აი ესე ხელაღებით რომ ყველაფერი გადაშალოს. მინისტრთა კაბინეტი, ინვესტირება და ასე შემდეგ. მეორე ნაწილი. მე კითხვა დაუსვი, ხალხს რა უთხრათ მეთქი, ხალხს. იცი რა მეპასუხა? ინტერვიუს მივცემოდა და ყველაფერი კარგად იქნება. ხო ვიცი რა, ხვალ ახლა გამოვლენ ახლა ოცნება, უცბად მესეჯ ბოქსი გაივლება, იტყვია რომ ხაზარაძე ჭორაოდ, მე გეოვნებით თვალებში გიყურებთ ყველას. მთელი პასუხისგებლობით გეოვნებით ამას. ჩვენ ვართ დიდი საფრთხის წინაშე. ქვეყანა არის დიდი საფრთხის წინაშე. ქვეყანას უკვდება და იკვლება პერსპექტივა. ნიკამელია შინაპატიმრობის პირობებს აღარ დაემორჩილება. პარლამენტის წევრი დღეს საკანონმდებლო ორგანოში მივიდა და თქვა, რომ სახლში ჯდომას აღარ აპირებს, მელიას ხდომებზე დასწრებას და რეგიონებში ხალხთან შეხვედრას გეგმავს. დღეს მელია სახლიდან ისე გავიდა და პარლამენტში ისე მივიდა, რომ პროკურატურა საქმის კურსში აღარ ჩაუყენებია. გახდება თუ არა მელიას ეს გადაწყვეტილება მისი დაკავების საფუძველი და არის თუ არა დეპუტატი მზად პროკურატურის ამ რადიკალური სვლისთვის. მთავარი საპარლამენტო კორესპონდენტი ნინო სამყურაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. ნინო, რა თქვა დღეს ნიკამელია? დიახ, ნიკამელია ამბობს იმას, რომ ის მოქმედებს ისე, რა უფლებებით მან მიანიჭა კონსტიტუციამ და შესაბამისად არ არის ვალდებული, რომ კითხოს რაიმე საქართველოს გენერალურ პროკურატურას და არც აპირებს, რომ ამის შემდეგ ასე გააკეთოს. ნიკამელია დღეს ამბობდა იმას, რომ აპირებს იაროს პარლამენტში სხდომებზე და საპარლამენტო საქმიანობის გარდა აქტიურად გამართოს შეხვედრები რეგიონებში ამომრჩეველთან და სრულად განახორციელოს პოლიტიკური საქმიანობა. ნიკამელიას თქმით, რა გადაწყვეტილებას მიიღებს პროკურატურა, მას არ აინტერესებს, მაგრამ მან ხაზგასმით რამდენჯერმე გაიმეორა, რომ ის მხოლოდ აკეთებს იმას, რა უფლებებიც მას ქვეყნის მთავარი კანონით აქვს მინიჭებული. ეს დაახლოებით იგივეა, რა უნდათ ამერიკელებს შავ ზღვაზე, რა უნდა მელიას პარლამენტში, ხო? დიახაც, აუცილებლად ვივლი, მაშინ როდესაც ჩავთვლი საჭიროდ, მაგრამ არა მხოლოდ პარლამენტში, ვივლი იქ, სადაც როგორც პარლამენტარმა უნდა გამახორციელოს ჩემი უფლებამოსილება ქუჩაში, სხვადასხვა ქალაქში ჩავალ, სხვადასხვა რეგიონში, რაიონში და შეხვდები ამორჩევას და ამის უფლებას ვერავინ ვერ ჩამომართავს. დღესაც დაგეგმილი მაქვს მე არაერთი შეხვედრა პარლამენტის მიღმა და აუცილებლად შეხვედრას გავამართავ. დეპუტატს არ აქვს ვალდებულება, მაშინ როდესაც იგი გამოდის, არ ვიცი მე, სახლიდან ჩააყენოს თადუმაძე ივანიშვილის
ადიუტანტი, რომ ის მიდის თავარ პოლიტიკურ ცენტრში, თავარ პოლიტიკურ შენობაში პარლამენტში. მე მგონი ამაზე დავაც კი უსაგნო არის. შინა პატიმრობის პირობებში ნიკამელია საკანონმდებლო ორგანოში მეორედ გამოცხადა, მაგრამ პირველ შემთხვევაში მან გაფრთხილება შეატყობინა ეს ყველაფერი პროკურატურას და პროკურატურისგან ჰქონდა ამის ინებართვა. ამ შემთხვევაში კი არანაირი შეტყობინება პროკურატურისთვის არ გაუგზავნია. საინტერესო არის რა გადაწყვეტილებას მიიღებს თადუმაძის უწყება და იქნება თუ არა რაიმე სანქციები გამოყენებული ნიკამელიას წინააღმდეგ. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და კიდევ ერთი ქართული სოფელი, რომელიც შესაძლოა საოკუპაციო ხაზის მიღმა დარჩეს. რუს სამხედროებს ახალი გზა გაყავთ ჩორჩანის ტყის ოკუპირებული ნაწილიდან ოკუპანტების საოკუპაციო ხაზს სოფელ ყობის მიმართულებით ავლებენ. ყობი ამ დროისთვის ქართული მხარის მიერ კონტროლირებადი სოფელია. ფოტო და ვიდეო მასალას საოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშია ავრცელებს და რა ხდება ამ წუთებში საოკუპაციო ხაზთან. მთავარის გადამღები ჯგუფი შაქ-შაქეთთან იმყოფება. თამთა დოლენჯაშვილი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. თამთა, რა ვითარება დაგვხდა შენ ადგილზე? ქეთი, ეს არის შაქ-შაქეთის გამშვები პუნქტი, სწორედ ატოცის მიმართულებით და შაქ-შაქეთის გამშვები პუნქტის იქით სწორედ მთავარი ვერ ახერხებს შესვლას, რადგან ასახოს ის რეალური სიტუაცია, რაც ახლა სოფელ ყობში არის და ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ ინფორმაციას გაწვდით ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშიას მიერ მოწოდებული საჰაერო გადაღების კამერის საშუალებით. იქ ჩანს ამ კადრებში სოფელ ყობში როგორ გაყავთ გზა ოკუპანტებს. ეს არის წაღვლის ჩორჩანას ტყის მიდამოები და სავარაუდოდ ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრები უკვე ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ ოკუპანტს ეს გზა ჭირდება იმისათვის, რომ მოგვიანებით მან უკვე სოფელი ყობიც მიითვისოს. მე შეგახსენებთ, რომ ჩორჩანაში სიტუაცია უკვე აგვისტოს ბოლოდან დაიძაბა, მას შემდეგ რაც უსაფრთხოების სამსახურმა იქ ერთი ქართული საგუშაგო გახსნა, სწორედ ამას მოყვა ოკუპანტების მხრიდან აგრესია და მათ სწორედ ჩორჩანას ტყეში ორი საგუშაგო ჩადგეს და ასევე სწორედ ჩორჩანაში ქართული საგუშაგოს გახსნას, როგორც თქვენთვის არის ცნობილი, უკავშირდება ახალგორის დაკეტვაც. ახალგორი, როგორც თქვენთვის არის ცნობილი, სწორედ სექტემბრის დასაწყისიდან არის დაკეტილი. იქ ყველაფერი არის შეზღუდული, საკვები მათ შორის უკვე და გადაადგილების საშუალება, როგორც იცით, საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც დარჩენილი არიან ახალგორის ტერიტორიაზე, უკვე შეზღუდული აქვთ სექტემბრის დასაწყისიდან. ყოფთან რუს ოკუპანტებს გაყავთ მაღალი ხარისხის გზა, გაჭრილი არის უკვე დაახლოებით კილომეტრ ნახევრის ახალი გზის მონაკვეთი, რომელიც საგუშაგოს, რომელიც ჩორჩანის და წაღვლის ტყის შუაგულში მდებარეობს. აი ზუსტად ახალი გზის მონაკვეთი აკავშირებს საგუშაგოს, რუსების საგუშაგოს ყობის მისადგომებთან მდებარე ტერიტორიულ, ასე ვთქვათ, ნაწილს და უერთდება ან წნელის შეუერთდება, ან შევა ყობში. ამას ჩვენ გავიგებთ ალბათ დღეს უკვე დღის განმავლობაში და თუ ამ ორი სცენარიდან გამართლდება ყობისკენ მიმავალი გზის სცენარი, მაშინ ჩვენ უკვე უნდა ველოდოთ, რომ არა მხოლოდ ყობს წაიღებენ, არამედ მიადგებიან დოლომიტის საბადოს. თუმცა ახალგაზრდული მოძრაობა შეცვალეს, სულ რამდენიმე წუთის წინ უკვე დაიძრა თბილისიდან საოკუპაციო ხაზის მიმართულებით. სავარაუდოდ ისინიც მოვლენ შაქ-შაქეთთან, რადგან როგორც თქვენთვის არის ცნობილი და როგორც გითხარით, ამის იქით უკვე შინაგან საქმეთა სამინისტრო გვიკრძალავს გადაადგილებას. ახალგაზრდული მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ ხელისუფლება არის სირაქლემის პოზაში, რადგან საოკუპაციო ხაზთან არსებული მძიმე ვითარების შესახებ მათ ინფორმაციის გათვითცნობიერება არ სურთ. გადავწყვიტეთ ჩავსულიყავით საოკუპაციო ხაზთან, გამოგვეთქვა ჩვენი სოლიდარობა იქ მცხოვრები ადამიანებისთვის. გვერდში დავდგომოდით ადამიანებს, რომლებიც აპროტესტებენ იქ რუსეთის ოკუპაციას მარტონი. არავინ ამაზე არ რეაგირებს. მთავრობა პირდაპირ ვთქვათ, ნებაყოფლობით გადასცემს ამ ტერიტორიებს. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ ეს თემა წინ წამოგვეწია. გავაგონოთ მათ, რომ ქართველებს, საერთოდ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს ყველაზე მეტად ეს საკითხი გვტკივა. მოსახლეობა ფაქტობრივად ბედისანაბარა არის დარჩენილი, არავის იმედი არ აქვს. ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ შეწყდეს ეს უკანონო ბორდელიზაცია, შეწყდეს მცოცავი ოკუპაცია და ჩვენ ახალგაზრდები მოძრაობა შეცვალე, ეხლა ჩავდივართ საოკუპაციო ხაზზე, რომ გავაპროტესტოთ პირველ რიგში რუსული ოკუპაცია და შემდეგ ჩვენი კოლაბორაციონისტული ხელისუფლების უმოქმედობა.
დიახ, როგორც ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრები ჩვენთან საუბარში განმარტავენ, ოკუპანტები ადგილობრივ საპარლამენტო დონეზე მუშაობენ მიწების დაბრუნების კომისიის რეჟიმში, რაც იმას გულისხმობს, რომ სწორედ ისინიც არ გამორიცხავენ, რომ თრუსოს ხეობის ნაწილიც მოექცეს საოკუპაციო ხაზს მიღმა და ამისათვის ისინი მიმართავენ ხელისუფლებას, რომ დროული რეაგირებები მოახდინონ საოკუპაციო ხაზთან არსებულ მძიმე ვითარებებთან დაკავშირებით. თამთადოლენჯაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ გამოშვებას ყიფშიძის ქუჩაზე მომხდარი სისხლიანი დაპირისპირების ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი ლევან ძნელაძე ღუდუშაურის კლინიკაში ბადრაგის მეთვალყურეობის ქვეშ რჩება. მას ბრალს სავარაუდოდ დღის ბოლომდე წაუყენებენ. ადვოკატის თქმით, ლევან ძნელაძე ბრალს არ აღიარებს და ამბობს, რომ მას არავისთვის უსვრია. გამოძიება ძნელაძეს ცეცხლსროლი იარაღის უკანონო შეძენას, შენახვა ტარებას და სხეულის განზრახ დაზიანებას ედავება. მას საქმეში ბრალდებული მას შემდეგ გახდა, რაც შაბათს მთავარმა ვიდეო კადრები გაავრცელა, რითაც კრიმინალური გარჩევის საქმეში ახალი გარემოებები გამოვლინდა. ვასილ დაბრუნდაშვილი ესაუბრა ძნელაძის ადვოკატს, ვასილ გისმენთ. დაკავებული ლევან ძნელაძე ამ დროისათვის გადმოყვანილი არის ღუდუშაურის სახელობის კლინიკაში და ჩვენი ინფორმაციით ის იმყოფება ბადრაგის მეთვალყურეობის ქვეშ. ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ მის ინტერესების დამცველს, როგორც ადვოკატი აცხადებს, ძნელაძე წარდგენილ ბრალდებას არ აღიარებს, როგორც მთავარი არხის მაყურებლისთვის არის ცნობილი გუშინ ხეჩინაშვილის სახელობის კლინიკიდან ლევან ძნელაძე გადაიყვანეს ვაკის პოლიციის განყოფილებაში, შემდეგ უკვე ის გადაიყვანეს წინასწარი დაკავების იზოლატორში, თუმცა მისი ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობიდან გამომდინარე წინასწარი დაკავების იზოლატორმა ის არ დაიტოვა და გადმოამისამართეს ღუდუშაურის სახელობის კლინიკაში. ჩვენ ცოტა ხანში ველოდებით, რომ მისი მკურნალი ექიმი მის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით განცხადებას გააკეთებს. ის დააკავეს გუშინ საღამოს, როდესაც გამოწერეს საავადმყოფოდან, მიიყვანეს ჯერ პოლიციის განყოფილებაში, სადაც გაფორმდა დაკავების უქმე, შემდეგ უკვე გადაიყვანეს დროებითი მოთავსების იზოლატორში, დროებითი მოთავსების იზოლატორმა ის არ დაიტოვა, ვინაიდან მის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა, ინვალიდის ეტლში ზის და დამოუკიდებლად ვერ გადაადგილდება, ამიტომ ის გადაამისამართეს საავადმყოფოში ისევ და დღესდღეობით არის საავადმყოფოში ბადრაგების მეთვალყურეობის ქვეშ. მას უჭირს საუბარიც და ამიტომ ჯერჯერობით ჩვენ გასაუბრება კონკრეტულ საკითხებზე. ერთი ეს თქვა, მე არავინ დამიჭრიაო, როდესაც ბრალი წაუყენეს, რომ სხეულის განზრახვა დაზიანება მიუყენებია თურმე ვიღაცისთვის და თვითონ მას მოგეხსენებათ 5 ჭრილობა აქვს და სიკვდილის ძლივს გადარჩა, ასე რომ ვთქვათ და ასე რომ ის თუ რა პოზიციას დაიკავებს, ის საერთოდ ჩვენი ტაქტიკა რა იქნება, როგორც გითხარით, მოგახსენებთ საქმის მასალების გაცნობის შემდეგ. ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა, შენახვა და ასევე სხეულის განზრახ მძიმე დაზიანება სწორედ ამ უხლებით არის დაწყებული მის წინააღმდეგ გამოძიება. ჩვენ ცოტა ხნის წინ გქონდა კომუნიკაცია ძნელაძის ოჯახის წევრებთან, ვესაუბრეთ მის შვილს, როგორც ინგა ძნელაძე აცხადებს, ისინი არ ელოდებოდნენ, რომ მოხდებოდა ძნელაძის დაკავება. გამოძიება დაადგენს ყველაფერს. არ ვიცი ხა ეს ყველაფერი დეტალებში, მე ვიზახი რომ მამა ჩემი არის უდანაშაულო და პროსტა ისე მეშება ნერვები, რატო არ დაუხვრიტა სულ თავები თუ იარაღი ეჯერა ხელში და იმ მაგაზე მეშება ნერვები, მეტი არაფერს და რაც შეეხება დავით ჯას და ზაზა ცინცაძეს, როგორც ცნობილია, ეს ორი ადამიანიც მონაწილეობდა ყიფშიძეზე სისხლიან გარჩევაში, ორივე მათგანი არის დაკავებული და მათ აღკვეთთან დაკავშირებით თბილისის საქალაქო სასამართლოში სხდომა შედგა შაბათს და ორივე მოსამართლის გადაწყვეტილებით რჩება პატიმრობაში. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პარლამენტის თავდაცვა და უშიშროების კომიტეტის სხდომაზე უკვე 2 საათია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელობის კანდიდატს უსმენენ. მთავარი კითხვები, რომელიც გრიგოლ ლილუაშვილთან ოპოზიციას აქვს, გახმაურებულ საქმეებსა და სუსის პოლიტიკურ საქმიანობას ეხება. ოპოზიცია არ აპირებს ლილუაშვილის კანდიდატურას მხარი დაუჭიროს, მმართველ გუნდში კი მის კომპეტენციაზე საუბრობენ. რუსუდან ჯაბანიშვილი გვერდება პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში, გისმენთ რუსუდან. დიახ, ოპოზიციის წარმომადგენლებს კითხვები ძირითადად ჰქონდათ გახმაურებულ და გამოუძიებელ საქმეებთან დაკავშირებით. ევროპული საქართველოს წევრები დაინტერესდნენ, რას ფიქრობს და რა ინფორმაცია აქვს ლილუაშვილს, მაგალითად თემირლან მაჩალიკაშვილის და აფგან მუხთარლის საქმეებთან დაკავშირებით. საუბარი შეეხებოდა ასევე ლილუაშვილის საქმიანობას, რომელსაც ის რამდენიმე წლის წინ ეწეოდა სხვადასხვა თანამდებობებზე. ოპოზიციის წარმომადგენლებს და განსაკუთრებით ევროპული საქართველო იყო დღეს დაინტერესებული იმით,
თუ რატომ ვერ მოხვდნენ 82 ტატუნაშვილის სიაში ის პირები, რომლებსაც ბრალი ედებათ საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულებებში. 82-ას ამ კვლევასთან დაკავშირებით მოგმართათ თუ არა თქვენ პროკურატურამ, ან შინაგან საქმეთა სამინისტრომ იმ თხოვნით რომ დაგიდგინათ და მიგეწოდებიათ ინფორმაცია ვინ იყვნენ მაგალითად ამ ფირზე აღბეჭდილი. ეს ერთი. მეორე. კვარაცხელიასთან დაკავშირებით მოგმართათ კვარაცხელიას კვლევასთან თუ სიკვდილთან დაკავშირებით რუსეთის სამხედრო ბაზაზე გალში. მოგმართათ თუ არა თქვენ პროკურატურამ, ან შინაგან საქმეთა სამინისტრომ იმ კითხვით რომ დაგედგინათ ვინ იყო მაგალითად პასუხისმგებელი ან ვინ იყო ჩართული ან მონაწილე იდენტიფიცირებასთან დაკავშირებით კონკრეტული ადამიანების, მათ შორის და პირველ რიგში რუსეთის ფედერაციის მოქალაქეების. და იგივე მინდა კითხოთ ბაშარულთან დაკავშირებითაც. თქვენი პერსონალური კარიერა მაინტერესებს. თქვენ მუშაობთ საბაჟოში 2001 წლებში, ხო არ მეშლება, ხო? სწორად მახსოვს, ხო? ამიტომ მე ვგთხოვთ რომ გამოხვალთ და მე დარწმუნებული დახურული არ არის, აქ ფესაიდუმი არ არის სახელმწიფო, ხო? გითხრათ, რა ვითარება იყო მაშინ? როგორ გახსოვთ ეგ პერიოდი? როგორ მუშაობდით? და რაც თავია, როგორ მოხდით მაგ თანამდებობაზე. და მეორებად, სერგი მაუნწურავად კითხავთ ჩვენთვის ერთ-ერთ ყველაზე უფრო მტკივნეულ და ჩემი აზრით ჩვენი საზოგადოებისთვის ძალიან შეურაცხყოფელ საკითხზე გიგა-82-ას კვლევასთან დაკავშირებით. მე უფრო სპეციფიკურად მაინტერესებს, რამდენჯერ მოგმართეს პროკურატურიდან დადგენაზე ამ პერიოდებს და ბოლოს როდის ჰქონდათ კონტაქტი ამ თემაზე. თავი რომ დავანებოთ თვითონ გავრილოვის პერსონას, ის რომ იგი ნამდვილად იმყოფებოდა აფხაზეთში, იქ რომ ეთნიკური წმენდა მოხდა ქართველების და სისხლის მდინარეები რომ დააყენეს რუსებმა, რომ აი მაშინ იქ იყო გავრილოვი და რამდენად მიზანშეწონილი იყო გავრილოვის აქ შემოშვება არ შემოშვება. ამას რომ თავი დავანებოთ, თქვენთვის ცნობილი იყო თუ არა ის, რომ ნატოს წევრი ორი სახელმწიფოს ესტონეთის და ლიტვის უშიშროების სამსახურები ამ ორგანიზაციას, რომელიც მათი თქმით და ჩემი რწმენითაც ამოფარებულია ქრისტიანობას და მართლმადიდებლობას, აფასებენ როგორც რუსული პროპაგანდის და რუსული ინტერესების განხორციელების პლატფორმას. მაჩალიკაშვილის საქმეზე მაინტერესებს, მას შემდეგ რაც ადამიანის მკვლელობის გამოძიებაზე არც ერთი პასუხი არ გაცემულა. ჩვენ ვნახეთ სუსის ძალიან სერიოზული განცხადება ტერორისტთან დაკავშირებით, მაჩალიკაშვილის ჩართულობას ტერორიზმში. ესეთ თემებზე არასერიოზული ან ამდენად პოლიტიზირებული ან ესეთი, როგორ გითხრათ, უპასუხისგებლო განცხადებები, რომ იძახთეთ, რომ აქ რაღაც ტერორისტთან გვაქვს საქმე და ამასთანავე არაფერი ახსნა ამას არ მოყვებდეს, არაფერი ნაბიჯები არ მოყვებდეს, მართალი გითხრათ, გავოგდი, მაგრამ ეგ ეხლა გვიპასუხოთ, საინტერესოა რა ვერსიას გვეტყვით ეხლა. ლილუაშვილის ხდომაზე მოვიდა საკუთარი გეგმით და ხედვით თუ როგორ აპირებს მუშაობას სუსის ხელმძღვანელის თანამდებობაზე. ლილუაშვილი ამბობს, რომ ქვეყნის წინაშე კვლავ რჩება მთავარ გამოწვევებად ოკუპაცია და ტერორიზმის საფრთხე, იმის მიუხედავად, რომ ამტკიცებს, რომ ტერორიზმთან მიმართებაში ქვეყანაში მდგომარეობა არის გაუმჯობესებული და მან წარმოადგინა მომავალი რამდენიმე წლის გეგმა, კიდევ უფრო როგორ უნდა გააძლიეროს სახელმწიფო ბრძოლა ტერორიზმთან. სოფლიოში არსებული არნახული ტერორისტული აქტივობის ფონზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა საკუთარი რესურსებისა და შესაძლებლობების მაქსიმალური გამოყენებით, ასევე საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით უკიდურესად შეამცირა საქართველოში საერთაშორისო ტერორისტული ორგანიზაციების შესაძლო მხარდამჭერთა რაოდენობა და მათი გავლენები. კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა გახლავთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. მოგახსენებთ, რომ კორუფციის კონტროლის მხრივ საქართველოს მაღალ პოზიციებს იკავებს მსოფლიოში, sabჭოთა სივრცეში კი მხოლოდ ესტონეთ ჩამორჩება, რასაც მათ შორის ადასტურებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს მიერ გაწეული საქმიანობის სტატისტიკა. ლილუაშვილის მოსმენის დაწყებამდე მცირე შეკამათება მოხდა დეპუტატებს შორის, ერთმანეთს სიტყვიერად დაუპირისპირდნენ ევროპული საქართველოს წევრი და ქართული ოცნების წევრი ვიქტორ ჯაფარიძე.
პირადულია და ამაზე საუბარი არ მსურს, პირადული არის და ამაზე საუბარი არ მსურს. საზოგადოება ზუგდიდ მოდის თუ ეს კადრი ნახავ. კომიტეტის ხდომაზე ამ წუთებში შესვენებაა გამოცხადებული, მას შემდეგ რაც ხდომა განახდება, გრიგოლ ლილუაშვილი უკვე დეპუტატების კითხვებს უპასუხებს და სავარაუდოდ დიდი ალბათობით პარლამენტი მას სუსის უფროსის თანამდებობაზე მიმდინარე კვირაში დაამტკიცებს. ეს რუსუდან ჯაბანიშვილი იყო, რომელიც პარლამენტიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სახალხო დამცველის აპარატმა უკვე დაიწყო იმ დოკუმენტის შესწავლა, რომელიც მთავარმა გაასაჯაროვა და საიდანაც ცნობილი ხდება, რომ 20 ივნისის აქციის ერთ-ერთ მონაწილით შესაძლოა ცეცხლსროლი იარაღიდან ესროლეს. ნინო ლომჯარიას თქმით, მნიშვნელოვანია ყველა დაზარალებულს სტატუსი მიენიჭოს. არსებობს სერიოზული კითხვის ნიშნები იარაღთან დაკავშირებით, რის საფუძველზე შეიძლება ამ პირს ჰქონდეს მიყენებული დაზიანება. ამისათვის მნიშვნელოვანია, რომ პირველ რიგში ეს პირი ცნო დაზარალებულად და მე როგორც მისმა ადვოკატმა მომაწოდა ინფორმაცია, სწორედ ამას ცდილობს. ახლა ადვოკატი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროულად იყოს ეს პირი ცნობილი დაზარალებულად. როგორ უნდა მოხდეს წამებისა და არაადამიანური მოპყრობის პრევენცია, სახალხო დამცველმა პრევენციის მექანიზმის დაარსების 10 წლის თავთან დაკავშირებით კონფერენცია გამართა. შეხვედრაზე ეროვნული პროგრამა შეაფასეს და განიხილეს მისი მიმდინარეობა ყველა სახის აკვეთის დაწესებულებაში. კონფერენციას ევროკავშირის ელჩი, ადგილობრივი და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები დაესწრნენ. შესაძლო არასათანადო მოპყრობის ფაქტი ამ 10 წლის განმავლობაში სახალხო დამცველმა და პრევენციის ეროვნულმა მექანიზმმა მე ვფიქრობ, რომ შეიტანა ძალიან დიდი წვლილი საქართველოში წამების, არაადამიანური მოპყრობის და სასტიკი მოპყრობის ფაქტების გამოვლენაში, იდენტიფიცირებაში და პრევენციაში. დღევანდელი კონფერენცია ეძღვნება იმას, ვისაუბროთ ზოგადად რა პრობლემები ხომ არა აქვს პრევენციის ეროვნულ მექანიზმს საქართველოში და ზოგადად სოფლიოში. ძალიან მოხარული ვარ, რომ მონაწილეობ ამ კონფერენციაში. ამ ინსტიტუტმა ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა წამებისა და არაადამიანური მოპყრობის წინააღმდეგ ბრძოლაში. ამას ის საერთაშორისო გამოხმაურებაც ადასტურებს, რაც ანგარიშშია აღნიშნული. საინტერესოა ჩემთვის იმ კონფერენციაში მონაწილეობა, სადაც იქნება საუბარი არსებულ თემებზე და ახალ შესაძლებლობებზე. აღსანიშნავია, რომ ევროკავშირის სახალხო დამცველის დიდი მხარდამჭერია. მაღალი ფასები მედიკამენტებზე სტრატეგია აღმაშენებელი შეხვედრას მართავს. გიორგი ვაჩაძეს და მის თანაგუნდელებს აქვთ კონკრეტული გეგმა, როგორ შეიძლება წამლები გაიაფდეს. შეხვედრას სამედიცინო სფეროს ექსპერტები ესწრებიან, ისინი ისაუბრებენ ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობაზე. გიორგი ვაჩაძის თქმით, სწორი მექანიზმით შესაძლებელია დასრულდეს საბაზრო მონოპოლია და წამლები მინიმუმ 40%-ით გაიაფდეს. წელიწადზე მეტია ვიკვლევთ საქართველოში ჯანდაცვის სისტემის მდგომარეობას. ნომერ პირველი პრობლემა გვაქვს წამლების ფასი. დღეს 6 საათზე ჩვენ წარვადგენთ კონკრეტულ ფორმულას, როგორ გავაიაფოთ წამლები მინიმუმ 40%-ით საქართველოში, რომლის რეალიზება შეიძლება დაიწყოს ხვალვე და ასევე სტრატეგია აღმაშენებლის ფარგლებში წარვადგენთ 2 ძალიან მნიშვნელოვან ინიციატივას. პირველი, როგორ შევქმნათ პერსონალური ჯანდაცვის გეგმა თითოეული მოქალაქისთვის, გავზარდოთ ამბულატორიების რაოდენობა მთელი საქართველოს მასშტაბით და ასევე ონკოლოგიურ დაავადებებთან დაკავშირებით გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა. პარკეთილში ციციშვილის ქუჩაზე მე-7 კორპუსის მცხოვრებლები სამშენებლო კომპლექტის მშენებლობას აპროტესტებენ. პროტესტის საცხოვრებელი კორპუსის წინ გზის მშენებლობას მოყვა. გზის გაყვანის შემდეგ კორპუსს აღარ ექნება არც ეზო და არც საფეხმავლო გზა. ადგილობრივებმა უკვე მიმართეს თბილისის მერიას, თუმცა ამ დრომდე პასუხი არ მიუღიათ. განგეობამ ან მერიამ შეგვიყვირდნენ, რომ რაღაცას გააკეთებენ, მაგრამ ახლა ეს შესყიდულია ეს ტერიტორია, კერძო ინვესტორია და როგორც უნდა ისე იქცევა. გზა გადის პირდაპირ აი ამ ჩვენ კიბეებთან. აქ გაივლის გზა და იკეთება ყველაფერი. ეზოში არ გვაქვს შემოსასვლელი. ყველას თქო აქ 80 ოჯახი ცხოვრობს, უამრავი პატარა ბავშვია. ეზო გვინდა, მეტი არაფერი. ისია ღობე გაკეთებული, რომ მაცხოვრებლებისთვის აღარ რჩება კიბეებზე ჩამოსასვლელი ადგილი. გარდა ამისა, საჭიროებისამებრ რომ იყოს საჭირო სასწრაფო დახმარების, იგივე სახანძროსი, პატრულის. კიდევ კარგი ერთხელ უკვე იყო ასეთი შემთხვევა სახანძროსი და იქიდან მოვიდა, მაგრამ ამ შემთხვევაში რომ მოხდეს სასწრაფო დახმარების შემოსვლა, უბრალოდ ფიზიკურად არ იქნება. ახლა რომ შეღობონდა, გადაკეტონ ან ამ ბავშვებს რა უყოთ? ან ჩვენ სად გავიდეთ?
არა ფიზიკურად შემოსასვლელი და გასასვლელი. რა ვქნათ ჩვენ საწავიდეთ. ან დასაჯდომის სკამი გვინდა, ან ბავშვებს სათამაშო უნდათ, ან გასვლა გინდა, აქ რო 40 ტონიანი მანქანები ივლის, წვერი, უბედურება, მშენებლობას დავიწყებთო და ბევრი კორპუსები შენდება ქვით. ეს ერთ წელიწადში არ დამთავრდება. ეს გაგრძელდება ალბათ 7-8 წელი და მე მგონი მეტი სიცოცხლეც არ მიწერია და მტვერში ვიცხოვ როგაც. სირიის ჩრდილოეთით ვითარება უკიდურესად დაიძაბა. ორმხრივი სროლისას განადგურებულია სირია თურქეთის მოსაზღვრე ქალაქები. დაღუპულთა და დაშავებულთა შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. თურქეთის პრეზიდენტის განცხადებით სამხედრო პროცესების დაწყებიდან დღემდე 640-მდე ტერორისტი განადგურებულია. რამდენიმე საათის წინ ცნობილი გახდა, რომ რუსეთის არმია ქალაქ მანჯიბიში, სადაც ამერიკული ბაზა იყო განთავსებული, იქ შევიდა. ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი კიდევ ერთხელ გამოეხმაურა სირიაში მიმდინარე პროცესებს და თურქეთს სამხედრო მოქმედებების შეწყვეტისკენ მოუწოდა. თეთრი სახლის ლიდერის თქმით, ოფიციალური ანკარის მიმართ სანქციების დაწესება გაგრძელდება. ტრამპის საპასუხოდ რეჯეპ ტაიპ ერდოღანის განცხადებით, მას არ აშინებს სანქციები და არც სამხედრო მოქმედებების შეწყვეტას არ აპირებს. გვინდა რომ ჩვენი ჯარისკაცები სახლში დაბრუნდნენ, ისინი ნამდვილი მებრძოლები არიან და არა უბრალოდ სამხედრო ძალა. თურქეთის მიმართ ჩვენ ვიქნებით ძალიან კრიტიკულები, სანამ არ გაითავისებენ, რომ მნიშვნელოვანია მსოფლიო წესრიგი და უსაფრთხოება. ჩვენ დაველოდებით რა მოხდება და შემდეგ პასუხს აუცილებლად გავცემთ. ანკარას ძალიან მკაცრ სანქციებს დაუწესებთ, თუმცა მუშაობას მის კიდევ უფრო გამკაცრებაზე გავაგრძელებთ. თურქეთმა უნდა შეწყვიტოს სამხედრო მოქმედებები სირიაში და მოლაპარაკებების მაგიდას მიუჯდეს. They ship a lot of steel to the United States. თუ გმერთინებს მანჯაბიდან თურქულ ირანის საზღვრამდე მშვიდობას ძალიან მოკლე ხანში დავამყარებთ. ჩვენი სამხედრო ოპერაციების მიზანი ნათელია და ვერანაირი სანქციები ვერ შეგვაჩინებს. პირველ რიგში სირიელი დევნილების ეტაპობრივ დაბრუნებას უზრუნველყოფთ საკუთარ სახლებში. ჩვენ ტერორისტებთან მოლაპარაკებებს არ ვაწარმოებთ. პირიქით, ჩვენი მიზანი მათი განადგურება და მშვიდობის დამყარებაა. ბარსელონაში კატალონიელი სეპარატისტების მხარდამჭერი აქციები გრძელდება. მომიტინგეების განცხადებით, კატალონიის დამოუკიდებლობა გარდაუვალია და ისინი ესპანეთის უზენაეს სასამართლოს აბსურდულ გადაწყვეტილებას არ შეეგუებიან. ბარსელონას ცენტრში მოხდარი შეტაკების შედეგად რამდენიმე მომიტინგე დაშავდა. ესპანეთის უზენაესმა სასამართლომ 2017 წელს კატალონიის დამოუკიდებლობის მიზნით ჩატარებული რეფერენდუმის გამო კატალონიელი სეპარატისტების ლიდერებს პატიმრობას მიუსაჯა, ასევე საერთაშორისო ძებნა გამოცხადა ყოფილ პრეზიდენტ კარლ პუჩდემონზე, რომელსაც 17 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. კალიფორნიის შტატში კონტა-კოსტას ოლქში 2 ნავთობ ტერმინალი აფეთქდა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. ნავთობ კომპანია ნუსტარის წარმომადგენლების განცხადებით, აფეთქების გამომწვევი მიზეზი ორშაბათს მომხდარი მცირე ბალიანი მიწისძვრა გახდა, რომელმაც ტერმინალების მაკონტროლებელი და სამუშაო სისტემა დაარღვია. რამდენიმე საათის წინ მექსიკის დედაქალაქიდან 65 კილომეტრში ვულკანი პოპოკატეპელი ისევა მოიფრქვა. გამოცხადებულია 30,000 ადამიანზე მეტის ევაკუაცია. ვულკანი მექსიკის სიდიდით მეორე ვულკანია, რომელიც ბოლო 1 თვის განმავლობაში უკვე მეოთხედ ამოიფრქვა. ძიმე გამარჯვება გიბრალტარში. ჯგუფის აუთსაიდერთან ვლადიმერ ვაისის გუნდმა ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის მატჩი გიბრალტარი 3-2 დაამარცხა. შეხვედრის პირველი ნახევარი ქართველმა ფეხბურთელებმა დამაჯერებელი ანგარიშით 2-0 მოიგეს, თუმცა მეორე ტაიმში საქართველომ გიბრალტარს ანგარიშის გათანაბრების და 2 ბურთის გატანის უფლებაც მისცა, რაც ამ ქვეყნის ფეხბურთის ისტორიაში პირველად მოხდა. 94 წუთზე გიორგი ქვილიტაიამ მესამე ბურთი გაიტანა და საქართველოს ნაკრები სენსაციისგან იხსნა. ვაკონტროლებდით მთლიანად თამაშს, 2 გოლის გატანაც მოახერხეთ და კიდევ იყო შანსები, რომ მეტი გაგვეტანა მეორე ტაიმში. ალბათ რაღაც შეიცვალა მათმა გოლმაც, პირველმა გოლმაც ხარაიშვილის ტრავმამაც გარკვეული ზეგავლენა მოახდინა, ზეწოლა მოახდინა, მათაც გაეხსნით თამაშს, მათაც დაიწყეს უფრო აქტიურად თამაში და რამაც უკვე მეორე გოლი მოხდა, თუმცა მაინც ამ 2 თორის შემდეგ სასიხარულო ეს ერთადერთი ფაქტი ალბათ შეიძლება ჩაითვალოს, რომ გამარჯვება მოიპოვეთ. მოპოვებული გამარჯვება
და სამი ქულა მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს ადვილი არ იყო. ჩვენ ძალიან კარგად დავიწყეთ და საწყის 30 წუთში 2 გოლი გავიტანეთ. პირველი ტაიმის შემდეგ ბიჭებს უთხარი, რომ კონცენტრაცია უნდა შეგვენარჩუნებინა. შეტევაში უფრო აქტიურად გვეთამაშა და მესამე გოლი გაგვეტანა. ამის შემდეგ ჩვენ შევძლებდით, რომ თამაში სრულად გაგვეკონტროლებინა. სამწუხაროდ ტრამვა მიიღო ხარაიშვილმა. ამ მომენტმა გუნდზე რა თქმა უნდა უარყოფითად იმოქმედა. ნახევარდაცვაში და დაცვაში გარკვეული პერიოდი კონტროლი დავკარგეთ. ორი შეცნომის შემდეგ 2 გოლი მივიღეთ. გაგვიმართლა, რომ ბოლოს გოლი გავიტანეთ და მოვიგეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არ ყოფილა ადვილი. საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები მე-5 მსოფლიო თასიდან დაბრუნდა. იაპონიაში მიმდინარე მსოფლიო თასი ბოლო იყო ნაკრების მთავარი მწვრთნელის მილტონ ჰეიგისთვის. ის თბილისში 1 კვირა დარჩება და ისევ იაპონიაში გაემგზავრება, სადაც ამ ქვეყნის ერთ-ერთ საუკეთესო კლუბს გაწვრთნის. საქართველოს მორაგბეთა ნაკრებმა კი საუკეთესო შედეგი 2015 წლის მსოფლიო თასზე აჩვენა, როცა ჯგუფში ტონგასა და ნამიბიის ნაკრებები დაამარცხა. ჩვენი პროგრამა მინიმუმი ვერ შევასრულეთ, რაც მიზანი ქონდა დასახული 2 თამაშის მოგება. მხოლოდ 1 თამაში ვიმარჯვეთ და ვერ შევაფასებ წარმატებულად ჩვენ ასპარეზობას მსოფლიო თასზე. ბევრი დეტალები იყო, რომლებზეც ვილაპარაკეთ და კიდე ვისაუბრებთ ამ დეტალებზე და განვიხილავთ უფრო კარგად ყველა თამაშს. ფაქტია ის, რომ ვერ მივახციეთ იმ მიზანს, რაც გქონდა დასახული, რომ მინიმუმ 2 თამაში მოგვეგო, რაც ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ეს იმედგაცრუებული დაბრუნდი. რა თქმა უნდა, ერთი თამაშის მოგება, 2 თამაშის მოგება იყო პროგრამა მინიმუმი, რასაც გეგმავდით, რა თქმა უნდა და არ გამოვიდა. მიზანი ჩვენთვის ფიჯის და ურუგვაის დამარცხება იყო. პირველადი მიზანი და სამწუხაროდ ვერ მოხერხდა ეს და იმედგაცრუება დიდი არის თავისთავად. მაგრამ დეტალური განხილვა ალბათ ჯობია, რომ უფრო დასვენებულ რაც შეეხება ფიჯისთან თამაშს, მოწინააღმდეგემ კარგად ითამაშა და ჩვენი შეცდომებით ისარგებლა. ძნელი თამაში იყო, მეორე ტაიმში ფიჯიმ ბურთზე კონტროლი მოახერხა. ბიჭებმა რიგ შემთხვევებში ძალიან კარგად ითამაშეს. ცუდია, რომ ვერ მივახციეთ შედეგს, რომელიც მიზნად ჰქონდა დასახული. მაგრამ ჩვენ ავსტრალიასთანაც 70 წუთი ნამდვილად კარგი თამაში ვაჩვენეთ. ასე იყო ურუგვაისთანაც. ასე რომ ხედავ, რომ ჩვენ გვაქვს მომავალი. ასეთი იყო მთავარი 12-ზე ერთმანეთს 3 საათზე შევხვდებით დროებით.